ტვინში ცისხლი ჩამეკცა, ხო თავის ქალის ახთა მომიწია. ეს მოჭრილი აქ მთლიანად. ხო. თავის ქალა და შიგნიდან არის გადაკრული სეთკა. და მე აქ კანი გადაკრული. ის რომ ზაქრო ცოცხალია, ნამდვილი სასწაულია. ახლა მისი მარჯვენა ხელი დედა, როგორც ბავშვობაში ოვზით აჭმევს, ბანს და აცმევს. დამოუკიდებლად ამას ვერ აკეთებს. მამამ ვერ გადაიტანა ტანჯვა. ის შვილის მძიმე ავადმყოფობამ გაანადგურა. მან აღარ მიხედა თავის ჯანმრთელობას და პერიტონიტისგან გარდაიცვალა. ზაქროს სჭირდება რეაბილიტაციის კურსები, მასაჟები. ოჯახმა მთელი ძვირფასეულობა გაყიდა, რომ მას დახმარებოდა. და როცა გამოჯანმრთელება დაიწყო, ფული გაუთავდა. ნუ თუ ნახევარ გზაზე მოუწევს გაჩერება, ჩვენ არ დავეხმარები? მინდა რომ რეაბილიტაცია გავიარო, რაც შეიძლება მალე და დავდგე ფეხზე. დილით საღამოთი სულ გამუდმებით ყოველ საათ ნახევარში ერთხელ ვარჯიშობ. ძალიან დავიტანღალე რა ფინანსები ის არ მაქვს და უკვე გაუსაძლესი ტკივილები მაქვს ხოლმე. სანამ ხელი შემწყობი მყავს, მინდა რომ მალევე დავდგე ფეხზე. მეგობრებო, თქვენი დახმარების გარეშე არაფერი არ გამოვა. ოჯახის ერთადერთი შემოსავალი ზაქროს ინვალიდობის პენსია. ეს კი მხოლოდ 390 ლარია. ერთადერთი იმედი ფონდის კეთილი მეგობრები არიან. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.